საქართველოს შეიარაღებულ ძალებში ისაკური 10 წელიწადი ვარ აფხაზეთის ვეტერანი. ოჯახი გვია შექმნილი რუსთან შვანიძესთან ერთად ვიყავი მაშინ 36 წლის. ეხლა ყავს ჩვენ 8 შვილი, 7 ბიჭი და 1 გოგო. ზურაბი, ჯონი, ალექსანდრე, ტყუპები ყავს შავლადაში მაგი, მარიამი, დავითი და არჩილი. უფროსი არის 20 წლის, უმცროსი არის 5 წლის. 11 სული ცხოვრობთ 26 კვადრატულ ფართში, უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში. კეთილი ხალხის იმედი მაქვს, რომ დაგვეხმარებიან საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებაში. ჯანმრთელი და აქტიური ბავშვები არიან. ჯონი ჯარში არის, ალექსანდრე ფადუზე დადის, შაკო შმაგი და მარიამი დადიან ტაიკონდოზე. ძალიან კაი მონაცემები აქვს, უკვე მწვანე ქარის ფორმები არიან. მარიამი დამატებით არის დადის სიმღერაზე. კარგად ღირს და კაი ხმა აქვს. მადლობა გადავხადო JVP-ს, საახალწო საჩუქრისთვის და ჩემი შვილების გულის გახარებისთვის. პირველ რიგში მოგლედ ბავშვებო, მოგილოცავთ ახალ წელს და გისურვებთ, რომ ყოველ წელი ყოფილიყოს უკეთესი და უკეთესი. აი ეს ტაიკონდო ჩანთა მოგლედ, რომელიც ნაკრებისა და მარტო განსაკუთრებულ ხალხს აქვს, ერთსაც გადავცეთ მარის. როგორც რუაშვილიან შეერთადეთი გოგონა. ჩინდარის დამცავები, კონფეტები და მე გავუნაწილე ყველას, ხო? აა ალო. დამწავები და იანვრიდან გელოდებით ვარჯიშზე. მოკლედ ყველას ერთად და ცალკე. კომპანია ჯორჯენ ოთერენ ფაუერს ვინდოს და რაღაცა წვრილი შეგვეტანა გავეხარისებინა ბავშვები და საჩუქრის სახით ჩვენი კომპანიისგან გადმოცემთ თანხას. მადლობა. Zas, zas, tris, zas, toli, ansis. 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 Zas, toli,